კვირას აუქციონზე გამოგვაქვს საცხოვრებელი სახლი, რომლის განმეორებითი აუქციონი მიმდინარეობს ამჟამად. ეს არის გლდანის რაიონში და მისი საწყისი ფასია 10,625 ლარი. ბინა არის დაახლოებით 60 კვადრატული მეტრი და ეს აუქციონი მთავრდება 5 მაისს. წარმოდგენილი გვაქვს ასევე აგარაკი ოქროყანაში. ეს არის საკმაოდ მომხიბვლელი, ეს აგარაკი იყიდება ავეჯით, ეს არის აბსოლუტურად მოწყობილი. მიწის ფართი არის 400 კვადრატული, შენობის ფართობი არის 130 კვადრატული. საწყისი ფასი არის ამჟამად 225,000 ლარი. Mitsubishi Pajero 2000 წლის გამოშვების, წარმოდგენილი გვაქვს 4500 ლარად. აუქციონი მთავრდება 10 მაისს. ჩვენი ფასი არის 4500 ლარი, ხოლო ამ მანქანის საბაზრო ფასი წარმოადგენს 8500 ლარს. რეკლამის შემდეგ.